განათლების რეფორმა, განათლების მინისტრს ჩემი კოლეგა და იმედის კვირის პროდიუსერი ნინო ჯაფარიძე შეხვდა და უფრო მეც ამ რეფორმის შესახებ ნინო თავად იტყვის. სწავლების კარგად წარმართვაზე დამოკიდებულია არა მცდუ სვებედი მარტო მომავლის თაობისა, არამედ სვებედი თვითონ ქვეყნისაც, რადგანაც ქვეყნის მომავალის თაობის კუთვნილია და მაშასადამე მის ხელთ იქმნება. გავაკიდე ვასწლეული და ილია ჭავჭავაძის ეს ფრაზა ისეთივე აქტუალური იქნება, როგორიც დღეს. რადგან განათლება არის ის მყარი ფუნდამენტი, რომელიც ქმნის თავდაჯერებას. განათლებული თაობა კი ქვეყნის როგორც პოლიტიკური, ისე ეკონომიკური ძლიერების და წარმატების საფუძველი არის გარანტით თანამედროვე და ხელმისაწვდომი განათლების სისტემაა. სწორედ ამ ფუნდამენტად უნდა იქცეს მასშტაბური ცვლილებები, რომელიც პრემიერ-მინისტრმა განათლების სისტემაში დააანონსა და რომლის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი საუნივერსიტეტო რეფორმაა. ჩვენი ხელისუფლების პირობებში სკოლამდელი განათლება გახდა უფასო, ასევე ზოგადი განათლება, როგორც მოგეხსენებათ, არის სრულიად უფასო და ამას ემატება უკვე განათლების მესამე საფეხური, უმაღლესი განათლება, რომელიც ასევე ხდება სრულიად უფასო. გადაწყვეტილება ისტორიულია და როგორც პრემიერ-მინისტრმა აღნიშნა, უმნიშვნელოვანესი სოციალური პროექტია. მთავარი თემა არის სოციალური. ჩვენ სტუდენტებს ვუხდით სახელმწიფო ბიუჯეტიდან გადასახადს იმისათვის, რომ მათი სოციალური მხარდაჭერა უზრუნველყოთ. ეს არის მთავარი მიზანი. რაც ხო მეორე მხარეს, ხო ხარისხის ამაღლება, ხარისხის ამაღლებას ემსახურება მთლიანად ის კონცეფცია, რომელიც ჩვენ წარმოვადგენთ. ეს მნიშვნელოვანი სიახლე უმაღლესი განათლების მასშტაბური რეფორმის ერთ-ერთი კომპონენტია, რომელიც მთავრობამ სახელმწიფო უმაღლესი სასწავლებლების რექტორების, ექსპერტების, კანონმდებლებისა და კერძო სექტორის ჩართულობით შეიმუშავა. ორთვიანი მუშაობის შემდეგ გამოიკვეთა, რომ საჭიროა ცვლილებები 7 მიმართულებით: ჭარბი გეოგრაფიული კონცენტრაცია, რესურსების ოპტიმიზაციის აუცილებლობა და განათლების არათანაბარი ხარისხი უნივერსიტეტებში, საკადრო პოლიტიკის დახვეწა, სწავლებასა და კვლევას შორის სუსტი კავშირი, შრომის ბაზრის ანალიზი და კერძო სექტორთან თანამშრომლობა, დაფინანსების სისტემის, ასევე სახელმწიფო უნივერსიტეტების ინფრასტრუქტურის გაუმართავობა. ბათუმის უნივერსიტეტის რექტორი ამბობს, რომ სახელმწიფო უნივერსიტეტებში ჩარიცხულთა სწავლის სახელმწიფო დაფინანსება ამ ბოლო ორ პრობლემას ფაქტობრივად მყისიერად მოაგვარებს. საქართველოში არის 19 სახელმწიფო უნივერსიტეტი, ანუ 19 სახელმწიფო დაფინანსებაზე მყოფი უნივერსიტეტი. ეს ნიშნავდა, რომ ეს უნივერსიტეტები დამოკიდებული იყვნენ იმ შემოსავალზე, რომელიც შემოსავლებიც მობილიზდებოდა სტუდენტთა გადასახადების მიერ. ამიტომ ამის შემდგომ იგონებდნენ იმ მექანიზმს, რომელიც დამატებით შემოსავლებს მისცემდა, იგივე დაუშვათ კომერციული სწავლება. რაც ესე ვთქვათ, ინფრასტრუქტურულ პროექტებს მოუგვარებდა სხვადასხვა მიმდინარე საკითხებს, რაც ბიუჯეტირებასთან დაკავშირებული იყო. ეს უკვე რეალურად მოგვარებული იქნება. დღეს საქართველოში უმაღლეს განათლებას სტუდენტების 85% დედაქალაქში იღებს, რეგიონებში 15%. რაც თბილისში ახალგაზრდების აქტიურ მიგრაციას იწვევს. იმისთვის, რომ სურათი შეიცვალოს, თბილისთან ერთად ქუთაისით საუნივერსიტეტო ჰაბად უნდა ჩამოყალიბდეს და ასევე უნდა მოხდეს რუსთავის რესურსის გამოყენება. უკვე არის მიღებული მთავრობის დადგენილება, რომ იწყება პროექტირება სტუდენტური ქალაქებისა, რომელიც ქუთაისში უნდა აშენდეს იმ ტერიტორიაზე, რომელიც მიმდებარე არის ძველი პარლამენტის შენობისა, ხოლო თბილისთან მიმართებაში თბილისსა და რუსთავს შორის მდებარე ტერიტორია, რომელიც აბსოლუტურად სრულად უპასუხებს თანამედროვე საჭიროებებს ინფრასტრუქტურულად, მატერიალურ-ტექნიკური ბაზით, სტუდენტური საცხოვრებლებით. რეფორმის ნაწილია ბათუმის, თელავის, ახალციხის, გორისა და ზუგდიდის სახელმწიფო უნივერსიტეტების პროფილურ უმაღლეს სასწავლებლებად ჩამოყალიბება, სადაც აქცენტი ფაკულტეტებზე ადგილობრივი შრომის ბაზრის მოთხოვნების შესაბამისად გაკეთდება. განსაკუთრებული აქცენტი აგრარულ სექტორსა და პედაგოგიურ მიმართულებაზე გვექნება, თუმცა ინდივიდუალური განხილვების შედეგად ჩვენ ვნახავთ, რა საჭიროებები იქნება კიდევ დამატებით. შესაძლებელი ხდება უნივერსიტეტებს მიეცეს საშუალება რეგიონულ ჭრილში განსაზღვროს, რომელი ფაკულტეტია მისთვის მნიშვნელოვანი. თუ კი დაუშვათ რეგიონულ ჭრილში ავიღებთ, რომ აჭარა ზოგადად არის ტურისტულ პოტენციალზე დამოკიდებული და უნდა განვითარდეს ტურისტული მიმართულებები, რა თქმა უნდა, ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში უნდა იყოს შენარჩუნებული ტურიზმის მიმართულება და უნდა გაძლიერდეს ტურიზმის მიმართულება. ამას უჩვენებს უკვე შრომის ბაზარი. დეკონცენტრაციის ნაწილია ფორმულა ერთი ქალაქი, ერთი ფაკულტეტი, რომ ერთ ქალაქში მოქმედ რამდენიმე სახელმწიფო უნივერსიტეტში ფაკულტეტები დუბლირებული არ იყოს. იცვლება უმაღლეს სასწავლებელში სწავლის ხანგრძლივობაც. ბაკალავრიატი
უმრავლეს დისციპლინებზე გამონაკლისების გარდა გადავა 3 წლიან ფორმატზე, ნაცვლად 4 წლისა, ხოლო მაგისტრატურა, სტანდარტული მაგისტრატურა იქნება 1 წლიანი და იმ ახალგაზრდებისთვის, რომლებიც გეგმავენ სამომავლოდ მესამე საფეხურზე, ანუ დოქტორანტურაზე სწავლის გაგრძელებას, იქნება კიდევ დამატებით 1 წელი, ანუ 1+1 მაგისტრატურა. რეფორმის მნიშვნელოვანი კომპონენტია უნივერსიტეტებს შორის სწავლის დონის გათანაბრება, ბაზრის მოთხოვნების გათვალისწინება, სწავლის ხარისხის ამაღლება და ასევე სასწავლო და სამეცნიერო კვლევითი სფეროების დაახლოება. გარკვეული პერიოდის განმავლობაში ვერ დავიკვეხნიდით მეცნიერული აღმოჩენებით, საერთაშორისო დონის მეცნიერული აღმოჩენებით. რატომ ეს მოხდა სწორედ იმ წვეთის გამო, რომელიც წვეთაც არსებობდა სწავლასა და მეცნიერებას შორის. დღეს სწორედ აღნიშნული მიმართულებების კოლაბორაცია ხელს შეუწყობს როგორც კვლევითი ინსტიტუტების განვითარებას, ასევე ხელს შეუწყობს უნივერსიტეტების განვითარებას. იმისთვის, რომ ახალგაზრდებმა სწავლის უნივერსიტეტში გაგრძელება შეძლონ, საფუძვლიანი და ხარისხიანი განათლება უნდა მიიღონ სკოლაში. უკვე დაწყებულია სასკოლო რეფორმა, რომელიც ზოგადი განათლების ეროვნულ დოკუმენტს ეფუძნება. ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ნაბიჯი სასკოლო სახელმძღვანელოების სისტემატიზაცია იქნება. სახელმძღვანელოები, რომელიც დღეს სკოლებში არის, ვერ პასუხობენ საჭიროებებს, ისინი არ არიან სრულბმაში ეროვნული გამოცდების პროგრამის მოთხოვნილებებთან, რიგ შემთხვევებში არ არიან სიღრმისეული და არიან ფრაგმენტული. სწორედ ამიტომ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ შეგვეთავაზებინა საზოგადოებისთვის, რომ სახელმწიფომ, ამ შემთხვევაში სამინისტრომ აიღოს თავის თავზე პასუხისმგებლობა, რომ შემუშავდეს ერთი სტანდარტული სახელმძღვანელო ყველა დისციპლინაში ერთ საფეხურზე და ეს სახელმძღვანელო სავალდებულო იყოს როგორც საჯარო, ასევე კერძო სასწავლებლებისთვისაც. გადაიხედება, ხო, ყველა ძველი სახელმძღვანელო და უფრო თანამედროვე პრინციპებს მოერგება, პროგრამულად უფრო დაიხვეწება, ვთქვათ, უფრო პროგრამიდან ამოვა ისეთი საკითხები, რომელიც ზოგადი განათლების სფეროს არ ეხება და ჩვენთვის ძალიან მარტივი იქნება, იმიტომ გეტყვით. როდესაც მოსწავლე გადმოდის სხვა სკოლიდან, ის სხვა შესაძლებელია სხვა სახელმძღვანელოთი სწავლობდეს და ჩვენთან ტრანზიციის პროცესი აქედან გამომდინარე რთულდება ხოლმე ხშირად, რომ მოსწავლემ ადაპტირება გაიაროს ჩვენ სახელმძღვანელოებთან და ჩვენს პროგრამებთან. ის გამოწვევები, რაც დღეს ჩვენ გვაქვს სასკოლო სივრცეში, ვფიქრობ, რომ ეს რეფორმა პირდაპირ მიმართული არის ამ პრობლემების მოგვარებისკენ. სასკოლო ფორმები ძალიან მომწონს, მივესალმები. იცით, ეს მოსწავლეს ამზადებს რაღაცნაირად, როცა მოდის უკვე სკოლაში, განწყობას აძლევს იმისას, რომ გადმოდის სასწავლო სივრცეში. სასკოლო რეფორმის ნაწილია 11 წლიან სწავლებაზე გადასვლა, რომელიც 2027-2028 სასწავლო წლიდან ამოქმედდება. ბევრი მშობელი აფიქსირებდა 11 წლიან სწავლებასთან დაკავშირებით საკუთარ მოთხოვნას, იქიდან გამომდინარე, რომ ისინი არ გეგმავენ საზღვარგარეთ უმაღლესი განათლების მიღებას და ფიქრობენ, რომ ამ 1 წლის გამოთავისუფლება მათ შესაძლებლობას მისცემს მოსწავლემ უფრო ადრე მიიღოს უმაღლესი განათლება და შემდეგ 1 წლით ადრე დასაქმდეს. თუ მოსწავლე აპირებს გააგრძელოს თავის ქვეყანაში სწავლა, უმჯობესია არ დაკარგოს დამატებით 1 წელი. თუ კი მას სურს, რომ განაგრძოს საზღვარგარეთ სწავლა, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველას ეძლევა შესაძლებლობა არჩევის და იმ 12 კლასის ცოდნის მიღების. ჩვენ დავტოვეთ შესაძლებლობა მსურველებისთვის, რომ 12 კლასიც გაიხსნას და ყოველი წლის მარტში გვექნება გამოცხადებული ღია რეგისტრაციის რეჟიმი, სადაც გარკვეული პერიოდის განმავლობაში ყველა მსურველს ექნება, რომ დარეგისტრირდეს 12 კლასში სასწავლებლად და მიღებული რეგისტრაციის მონაცემებიდან გამომდინარე, ჩვენ უკვე სექტემბრისთვის შესაბამისი გეოგრაფიული და რაოდენობრივი დატვირთვიდან კონკრეტულ სკოლებში საქართველოს მთელი მასშტაბით, თუ კი ამის საჭიროება იქნება, გავხსნით 12 კლასებს იმისთვის, რომ დაინტერესებულ პირებს მიეცეთ საშუალება, რომ 12 კლასშიც ისწავლონ. მე-11 და მე-12 კლასები იქნება სრულად რეპეტიტორიუმი, სადაც ახალგაზრდებს ექნებათ საშუალება, რომ აირჩიონ მხოლოდ ის საგნები,
რომლის ჩაბარებაც უწევთ ეროვნული გამოცდების ფორმატში. ამით ჩვენ მოსწავლეებს დამამთავრებელ კლასებში სკოლაში დავაბრუნებთ. რა თქმა უნდა, ეს უზრუნველყოფს სკოლის პრესტიჟის და რეპუტაციის კიდევ უფრო გაძლიერებას და აწევას და რაც მთავარია, ძალიან ბევრ ოჯახს შევეხიდებით, რომ მათ ის ფინანსური წნეხი მოუხსნათ, რაც აბიტურიენტების სკოლის გარეთ დამატებით მომზადებასთან არის დაკავშირებული. რეფორმა ბუნებრივი არ ეხება მხოლოდ საუნივერსიტეტო და სასკოლო განათლებას და გეგმილია ცვლილებები პროფესიული განათლების მიმართულებითაც. ჩვენ ძალიან დიდი ხანი არ გვქონდა საკვალიფიკაციო მოთხოვნები ან კომპეტენციათა ჩარჩო, რომლის მიხედვითაც შეფასდებოდა ან თვითშეფასებას გააკეთებდა დირექტორი, რომ რა უნარები, რა ცოდნა, რა დამოკიდებულებები უნდა კონდეს მას იმისათვის, რომ პროფესიული კოლეჯი მართოს. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილება, რომელიც ამასთან არის ძალიან ახლოს, ეს არის პროფესიული მასწავლებლის სტანდარტი და ეთიკის კოდექსი. ეს არის საკვანძო დოკუმენტი, რადგან პროფესიული განათლების ხარისხი და რეფორმის წარმატება პირდაპირ მასწავლებლის მხარზე დევს. განათლების მასშტაბური რეფორმა ქვეყანას მისცემს შესაძლებლობას არსებითად შეიცვალოს ეროვნული სასწავლო გეგმა, დაიხვეწოს სახელმძღვანელოები, ამაღლდეს მასწავლებლების კვალიფიკაცია და გაუმჯობესდეს როგორც სახელმწიფო უნივერსიტეტების, ასევე საჯარო სკოლების ინფრასტრუქტურა. 4-5 წელიწადში კი სახელმწიფო უნივერსიტეტებმა სტუდენტებს უნდა მისცენ საერთაშორისო დონის უმაღლესი განათლება.